მოგესალმებით, მე ვარ ია ანთაძე და დღეს ვეფხისტყაოსანზე ვილაპარაკებ. ყველამ ვიცით, რომ ბავშვებს ზოგჯერ ებადებათ გულუბრყვილო, მაგრამ არც თუ ადვილად პასუხგასაცემი კითხვები და ზოგიერთი ასეთი კითხვა ვეფხისტყაოსანსაც უკავშირდება ხოლმე. დღეს მინდა ერთ-ერთ სწორედ ასეთ კითხვაზე ვილაპარაკო, რომელიც შეიძლება მოგისმენიათ სხვისგან, ან შეიძლება თქვენ თვითონაც დაგბადებიათ. კონკრეტულად კითხვა ესე ჟღერს: რატომ არ მიყვება ტარიელი ავთანდილს ნესტანის მოსაძებნად? სინამდვილეში ასმათმა ხომ ტარიელი და ავთანდილი სწორედ იმიტომ შეახვედრა ერთმანეთს, რომ ტარიელის მარტოობა დაესრულებინა. აი რას ვკითხულობთ ვეფხისტყაოსანში ასმათი რას ეუბნება ტარიელს. მოახსენა მხეცთა თანაიარები მარტო ტევრად არასკაცსა არიახლებს საუბრად და შემაქცევრად და შემდეგ სტროფში აგრძელებს: ყოვლი პირი ქვეყანისა ერთობს სრულად მოგიბლია, ერთი კაცი შემაქცევრად შენად ვითა დაგელია, გეახლოს და არ გაშმაგდე, თუცა ჭირი არ გაკლია. ესე იგი, რას ეუბნება, მთელი ქვეყანა მოგიბლიაო და ერთი ადამიანი როგორ ვერ გიპოვია, რომელიც შენთან ერთად იქნებოდა, შენს გვერდით იქნებოდაო და აი სწორედ ასე შეახვედრებს ასმათი ტარიელს და ავთანდილს ერთმანეთს და ისინიც როგორც კი ერთმანეთს დაინახავენ, ძალიან ახლობლად მიიღებენ ერთმანეთს, გადაეხვევიან, გადაკოცნიან, შემდეგ დასხდებიან და იმდენს იტირებენ, რომ ბოლოს ასმათი ეუბნება, რომ თავებს ნუ დაიხოცავთო და მზეს ნუ დააბნელებთო. ამის შემდეგ ჯერ ავთანდილი უამბობს ტარიელს თავის ამბავს, შემდეგ ტარიელი ძალიან დაწვრილებით ყვება თავისი უბედურების შესახებ, ხანდახან ამ მოყოლის დროს გული მისდის და ასმათი ასულიერებს. ამ ყველაფრის შემდეგ კიდე ბევრი რამ მოხდება, მაგრამ საბოლოოდ მაინც ავთანდილი მარტო მიდის თავისი მეგობრის სატრფოს მოსაძებნად და ტარიელი რჩება ტყეში, ეული, უიმედო. რატომ ხდება ასე? ამ ერთი შეხედვით მარტივ კითხვაზე პასუხი არ არის მარტივი გასაცემი და სულ მცირე ლიტერატურის კანონები უნდა ვიცოდეთ, რომ ამ კითხვას სწორად უპასუხოთ. მხატვრული ნაწარმოების ნებისმიერი გმირი თავის ფუნქციას ასრულებს მწერლის მიერ განსაზღვრულ დროსა და სივრცეში, ეს გასაგებია და სწორედ იმის თქვა მინდა, რომ ტარიელიც და ავთანდილიც თავის მხატვრულ ფუნქციას ასრულებენ რუსთაველის მიერ მათთვის მონიშნულ დროში და სივრცეში და აი ამ ფუნქციის შესრულება სჭირდება, რომ ისინი ისევ დაშორდნენ ერთმანეთს და ცალ-ცალკე იყვნენ. ავთანდილი მთელ სამყაროს გადასერავს ლამის ტარიელთან შეხვედრამდე და შემდეგაც ამას აგრძელებს. ტარიელი გამოქვაბულში ცხოვრობს ავთანდილთან შეხვედრამდე და შემდეგაც ამას აგრძელებს, ანუ გამოქვაბულში ცხოვრებას და ორივე ცხოვრობს ისე, როგორც ცხოვრობდა ერთმანეთთან შეხვედრამდე. ასეთი არის სურათი გარედან. მინდა რომ თავიდან დავიწყოთ იმისთვის, რომ კარგად ავხსნათ, აი რატომ ხდება ეს, რაც ახლა გითხარით. ვიცით, რომ ტარიელი არის ინდოეთის ამირბარი, ავთანდილი არის არაბეთის პასპეტი. ამის დასაწყისში მათი ცხოვრება ძალიან გავს ერთმანეთს, იმიტომ რომ ორივე არის თავისი სამეფოს მთავარი სამხედრო პირი, ორივე არის ახალგაზრდა, ორივე არის დაცული თავის გარემოში, იმიტომ რომ ცხოვრობს სახლში, ცხოვრობს თავის ქალაქში, თავის ქვეყანაში და თუ გადის თავის ქვეყანიდან, ისიც იმიტომ რომ მტერზე გამარჯვება მოიპოვოს და უკან დაბრუნდეს. ორივე არის შვილის სტატუსით ჯერჯერობით და ესეთი ბევრი საფეხურის დაცვა აქვს თითოეულ მათგანს. მაგრამ როდესაც დადგება დრო და ისინი გაიჭრებიან, გაიტყორცნებიან იმ სამყაროში, სადაც უკვე აღარ არიან დაცულები, ხო, აი მაშინ ამ შემთხვევაში მათი სივრცე სრულად აცდება ერთმანეთს, ანუ თუ მათი ცხოვრების აი ეს პირველი პერიოდი ბავშვობა, სიყრმე გავდა ერთმანეთს, შემდეგ უკვე ისინი მოხვდებიან სრულად სხვადასხვა სივრცეში და ტარიელის და ავთანდილის აი ამ შემდგომ სივრცეს სინამდვილეში ერთი პრინციპული მსგავსება აქვს, რომ ისინი სქემატურად გადიან გზას, რასაც შეიძლება დავარქვათ ცენტრი, პერიფერია, ცენტრი.
აქ მთავრდება მსგავსება და იწყება განსხვავება მათი მხატვრული სივრცის და ეს სივრცები არა მხოლოდ განსხვავდება ერთმანეთისგან, არამედ უპირისპირდება პირდაპირ ერთმანეთს. თუ დაუბრუნდებით ჩვენს ბავშვურ კითხვას, რატომ არ მიყვება ტარიელი ავთანდილს ნესტანის მოსაძებნად, პასუხი ის ნამდვილად არ არის, რომ ტარიელი არის უღონო გმირი და მას ძალა არ აქვს, რომ გაყვეს ავთანდილს და შეიძლება სადმე გზაში დაეცეს და მეგობრის ზურგით სატარებელი გახდეს. არა, ეს ესე ნამდვილად არ არის. ტარიელი სრულიად გარკვეული მხატვრული ფუნქციით ცხოვრობს ამ გამოქვაბულში და ალბათ ისიც გვახსოვს, რომ სანამ გამოქვაბულში ცხოვრებას დაიწყებდა, მანამდე ისიც დადიოდა მთელი სამყაროს 4-ვე კუთხეში, ზღვაზე, ხმელეთზე, ყველგან ეძებდა ნესტანს და ვიდრე ტარიელი ასე თავგამოდებით ეძებდა თავის სატრფოს, სინამდვილეში გამოდის, რომ კი არ უახლოვდებოდა მას, არამედ შორდებოდა პირიქით და როგორც ჩვენ ვხედავთ ვეფხისტყაოსნიდან, ყველაზე მოკლე გზა ნესტანამდე მისასვლელი ტარიელისთვის გადის სწორედ აი ამ გამოქვაბულზე. ვიდრე ტარიელი გამოქვაბულში ცხოვრობს, ავთანდილი გადასერავს მთელ სამყაროს, ისიც არის სამყარო და გამოტყორცნილი გმირი, რომელზეც მისი გამზრდელი არაბეთის მეფე როსტევანი ესეთ რამეს ამბობს, თუ თავი შენ გახლავს, ღარიბად არ იხსენებიო. ესე იგი, მარტო და უმწეო არსად არ იქნებიო და მართლაც ესია, ამ გაშლილ სამყაროში ავთანდილისთვის ფაქტობრივად არ არსებობს დაბრკოლება, რომელსაც ვერ გადალახავს და როდესაც აღმოჩნდება, რომ მისი გზა ისე უკან ბრუნდება თინათინთან და ბრუნდება სამეფო ტახტთან და მამობასთან, ხო? ესე იგი, არავით არის საზღვარი აი ამ გზას არაბეთიდან უკან არაბეთამდე არ გააჩინა. მთელი სამყარო არის ავთანდილის სიმამაცის და მისი ჭკუის ასპარეზი. ხო, ეხლა იმას ვიტყვი, რომ ეს გზა, ავთანდილის გზა, რაც უფრო მეტად მიიწევს პერიფერიისკენ, მით მეტად რთულდება. იმიტომ რომ სულ უფრო ნაკლებად ვრცელდება ამ გზაზე ის კანონები და ის წესრიგი, რომელშიც დაიბადა და გაიზარდა ავთანდილი არაბეთში. აი მაგალითად გამოქვაბულის შემდეგ ვიცით, რომ მულღაზანზარი არის, ხო, ფრიდონის სამეფო ქალაქი და რა ხდება მულღაზანზარში? თავის დროზე ტარიელი დაეხმარება ფრიდონს იმაში, რომ დაამარცხოს თავისი ბიძაშვილები და ფრიდონია თავის ბიძაშვილებს კლავებს მოკვეთს დამარცხებულს და დაახეიბრებს ფაქტობრივად. ხო და სინამდვილეში ესეთი რამ არაბეთში და ინდოეთში წარმოუდგენელია, იმიტომ რომ ჩვენ ვხედავთ ახლა ინდოეთში როგორი დამდობები არიან დამარცხებული მტრის მიმართ ყოველ ჯერზე, არაერთხელ და ორჯერ. და მულღაზანზარში ეს არ ხდება, არც ის არის შემთხვევითი, რომ ქაჯეთისკენ გზა იცის მხოლოდ ფრიდონმა, არც ის არის შემთხვევითი, რომ ტარიელსაც და ავთანდილსაც ცხენს მიიყიდიან და არ აჩუქებენ მულღაზანზარში. ერთგვარი შუალედური სივრცეა ეს მულღაზანზარი, სადაც ეს რაინდული კანონები კი მოქმედებს, მაგრამ შელახულად მოქმედებს, ნაწილობრივ მოქმედებს და ისიც არ დაგვავიწყდეს, რომ შემდეგ ქაჯეთის ციხეში სწორედ აი მულღაზანზარელი ჭაბუკების სისხლი იღურება, მულღაზანზარის ჯარი იბრძვის ქაჯეთის ციხის ასაღებად და არც ის არ არის შემთხვევითი, რომ განძი, რომელიც აღმოჩნდება გამოქვაბულში, განძი, რომელიც დაფარულია, თავს როცა იჩენს, ის გადადის მულღაზანზარის და ფრიდონის განკარგულებაში და საერთოდ ისევ მითოლოგიური აზროვნებიდან თქვა, განძი, რომელიც დამალულია გამოქვაბულში და შემდეგ გამოჩნდება, აღმოაჩენენ მას, ხო? მისი მფლობელი არის ყველა სიკეთის მფლობელი ამ განძთან ერთად. ეს განძი არ არის შემთხვევითი ამბავი, ძალიან დიდი სიკეთის მომტანი არის მისი მფლობელისთვის. რაინდული კანონებისგან კიდევ უფრო შორს არის გულანშარო, ქალაქი, რომელიც ზღვათა სამეფოს ეკუთვნის. ზღვა, როგორც არაერთხელ მithქვამს, არის ქაოსის და ქვენა ინსტინქტების საუფლო, ამიტომ ეს ზღვათა სამეფო და მათ შორის გულანშარო არანაირად ავთანდილის სივრცე არ არის და ამიტომ ის მოიფიქრებს და ამ თავისთვის უცხო სივრცეში არ გაამხელს თავის ვინაობას და ნიღაბს მოირგებს და ნიღბით შედის.
რა მოხდება გულანჩაროში, რა თავგადასავალი ელოდება იქ ავთანდილს, ეს არის უაღრესად საინტერესო და მნიშვნელოვანი და პირობას გაძლევთ, რომ ამას ცალკე გადაცემას მიუძღვნი და ამაზე დაწვრილებით ვილაპარაკებ, ხოლო ახლა გავაგრძელებ საუბარს იმით, რომ რა თქმა უნდა, ყველაზე უფრო შორეული პერიფერია, უკიდურესი პერიფერია ვეფხისტყაოსნის მხატვრულ სივრცეში არის ქაჯეთის ციხე და მხოლოდ მისი დალაშქვრის შემდეგ ხდება შესაძლებელი, რომ ინდოეთში აღდგეს ის ღვთაებრივი წესრიგი, რომელიც დაკარგულია. ადრეც თქვი, რომ ავთანდილის მიერ ესე ჰორიზონტალურად გადალახული სამყარო ხდება ნელ-ნელა აი ამ გადალახვის კვალდაკვალ კოსმოსის ნაწილი და როდესაც ავთანდელი სახში ბრუნდება, ფაქტობრივად ჰორიზონტალურად მთელი სამყარო არის მის მიერ გადალახული, იქიდან დაბრკოლებები მთლიანად არის გაძევებული, მოხსნილი, გაწმენდილი და გაკეთილშობილებული არის ეს სივრცე. და კონკრეტულად როგორ ახერხებს ავთანდილი ამ მისიის შესრულებას, ამაზე შემდეგ ვილაპარაკებ, როდესაც ისევ ავთანდილს დაუბრუნდება ოღონდ სხვა კუთხით და ეს ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. რაც შეეხება ტარიელს და მის მხატვრულ ფუნქციას, ესეც უკვე ვთქვი, რომ ტარიელის მიერ დევების დამარცხება და მათ საცხოვრისში დამკვიდრება ასმათან ერთად უკვე ნიშნავს ძალიან მაღალ სტატუსს ტარიელის. ეს არის ღვთისშვილის სტატუსი, ეს არის ჯვრის სტატუსი მითოსის მიხედვით და ისიც ვთქვათ, რომ ტარიელის მიერ გამოქვაბულში ცხოვრებით მოპოვებული ცოდნა არის საიდუმლო ცოდნა, არ გამოითქმის ენით, მაგრამ ისევ მითოსიდან ეს ვიცით, რომ ღმერთის შესახებ ადამიანს შეუძლია ყველაზე მეტი ცოდნა და ყველაზე მეტი სიახლოვე ღმერთთან მოიპოვოს სამყაროს ორ წერტილში. ერთი ეს არის უმაღლესი მთის წვერზე და მეორე ეს არის უღრან გამოქვაბულში. და ესე იგი იმას კი ვიგებთ ტარიელის გამოქვაბულში ცხოვრებით, რომ მისი სიბრძნე ღვთაებრივი ხასიათის არის ღმერთს ეხება და ადამიანსა და ღმერთს შორის ურთიერთობას ეხება. ეხლა მინდა იმ გარემოზე ვილაპარაკო, სადაც ეს გამოქვაბულია, ეს მნიშვნელოვანი არის. ეს გარემო ფაქტობრივად ეს გამოქვაბული არის ტყეში და მინდა რომ წაგიკითხოთ როგორ აღწერს ამ გარემოს შოთა რუსთაველი. დღისით ვლეს და საღამოჟამ გამოუჩნდეს დიდნი კლდენი, კლდეთა შიგან ქვაბნი იყვნენ, ძირსა წყალი ჩანადენი. წყლისა პირსა არ ითქმოდა შამბი იყო თუ რაზდენი, ხედი დრონი, თვალუწვდომი, მაღლა კლდემდის ანაკრდენი. ესე იგი რა არის? რა გარემოა ეს? ეს არის პიტალო კლდეები, უზარმაზარი კლდეები, ხეები ამ კლდეების წინ, რომელიც ისევ კლდის გაგრძელებაა თითქოს, იმიტომ რომ თვალუწვდენელი სიმაღლის არის. და აი აქ დგას ეს გამოქვაბული და გვერდზე წყალი ჩაედინება. მინდა რომ წყლით დავიწყო, იმიტომ რომ რამდენადაც ზღვა არის ქაოსის და სიკვდილის სიმბოლო, იმდენად მდინარი წყალი არის სიცოცხლის სიმბოლო და ის რომ ტარიელის გამოქვაბულის გვერდზე ჩაედინება მოძრავი წყალი, მდინარე, ნაკადული, ეს უკვე ნიშნავს იმას, რომ აქ ამ სივრცეში არის სიცოცხლე, ნამდვილი სიცოცხლე. ეხლა რაც შეეხება დანარჩენს, აი ეს კლდოვანი ლანდშაფტი სინამდვილეში მხატვრულ ტექსტში და მათ შორის ვეფხისტყაოსნის მხატვრულ ქსოვილში განასახიერებს უდაბნოს. ხო და უდაბნოსთან ორი მიმართება არსებობს, უდაბნო და ადამიანი ერთი მხრივ და უდაბნო და წესრიგი მეორე მხრივ და ეს უდაბნო და წესრიგი იგივეა, რაც უდაბნო და ქალაქი. ეხლა ეს რას ნიშნავს? თუ არის ეს მიმართება, რომ უდაბნო და ადამიანი, ეს ნიშნავს, რომ უდაბნო არის ადამიანის გამოცდის ადგილი. უდაბნო არის ის ადგილი, სადაც ადამიანი ან გადარჩება და მიაღწევს რაღაც უფრო მეც, რაც მანამდე მისთვის იყო მიუღწეველი და ან არის ის ადგილი, სადაც ის დაიღუპება უბრალოდ და ვერ გადარჩება და მისი კვალი გაქრება სამუდამოდ. ხო და თუ
უდაბნო და წესრიგი არის ეს მიმართება, მაშინ ნიშნავს, რომ უდაბნო არის ის ადგილი, სადაც არის პოტენცია მისი მოწესრიგების, მისი ქალაქად გადაქცევის. ესე იგი, ეს ის ადგილია, რომელიც არის უკაცური და შემდეგ დასახლებული არის ადამიანებით, ხო, ამას ნიშნავს უდაბნო და ქალაქი. ეხლა ვეფხისტყაოსნის უდაბნო არ არის მარტომყოფობის იდეალური ადგილი, სადაც იმიტომ ზის ტარიელი, რომ მარტო კარგად იგრძნოს თავი. არა, ესე არ არის. უდაბნო არის გამოცდის ადგილი, მართლაც, რომელიც ან გადაარჩენს მასში აი ამ მეფეს, რომლადაც იგი არის დაბადებული თავის დროზე და ან დაუპავს მას სამუდამოდ, ხოლო თუ ტარიელს შეუძლია რომ ეს უდაბნო ქალაქად აქციოს, ეს ნიშნავს უკვე იმას, რომ ეს არის მისი გადარჩენის წინაპირობა და უდაბნოს ქალაქად ქცევა სწორედ ის არის, რაზეც ბევრჯერ ვილაპარაკე, რომ დევების საცხოვრებას გადააქცევს თავის და ასმათის საცხოვრებლად. ეს უდაბნოს ქალაქმყოფელის მისიას ამით ასრულებს ტარიელი, მაგრამ ტარიელის განსაკუთრებულ მისიაზე კიდევ ერთი ეპიზოდი მიგვანიშნებს ვეფხისტყაოსნის და ამაზეც მინდა ეხლა კი ამბობ. ეს არის ის გვირაბი, რომელიც ქაჯეთის ციხის შესასვლელს კეტავს და აი რას ამბობს ამ გვირაბის შესახებ ფატმანი, როდესაც ქაჯეთის ამბავს უყვება ავთანდილს. გვირაბის კარსა ნიადაგ მოყმეს ცავს, არ პირნასები, 10,000 ჭაბუკი დგას, ყველა კაი ხასები. ესე იგი რაო, ამ გვირაბის შესასვლელს იცავს 10,000 რჩეული ჭაბუკი და სწორედ ჩვენ ნახავთ, როდესაც გმირები მივლენ ქაჯეთის ციხის ასაღებად, რომ ტარიელი მარტო გაათავისუფლებს გაწმენდს ამ გვირაბს მცველებისგან. და ეს არის პირდაპირ მინიშნება კიდევ ერთი ტარიელის მისიაზე. არა იმიტომ, რომ ერთი მოერევა 10,000, აქ რიცხვები არ არის გადამწყვეტი, არამედ იმიტომ, რომ გვირაბი არის ჩამკეტი სივრცე, რომელიც სამყაროსგან გამოყოფს აი ამ ქაჯეთის ციხეს. ხოლო როდესაც ეს გვირაბი გაწმენდილია, ის უკვე გადაიქცევა არა გვირაბად, არამედ ხიდად, რომელიც აკავშირებს აი ამ სამყაროს გარე და შიდა სივრცეებს და ფაქტობრივად აკავშირებს ერთმანეთთან წარსულს და მომავალს, ხო და ამიტომ სწორედ ეს გვირაბის ხიდად გადაქცევა ძალიან დიდი მისია არის. ხიდის მშენებელს შეესაბამება ლათინური სიტყვა პონტიფექსი, ეს არის ორი სიტყვისგან შედგება ეს სიტყვა ხიდი და შენება და პონტიფექსი როგორც წესი ეწოდება უზენაეს ქურუმს. ეს არის მედიუმი ღმერთსა და ადამიანებს შორის და აი ამ პონტიფექსის ფუნქციას ითავსებს სწორედ იღებს თავის თავზე ტარიელი, როდესაც გვირაბს გაწმენს და მას გადააქცევს ხიდად. როგორც წინა გადაცემაშიც თქვი, ნესტანისა და ტარიელის შეხვედრა, ანუ მთვარისა და მზის შეყრა ნიშნავს ახალი სამყაროს დაბადებას, მაგრამ იმისთვის, რომ ეს ახალი სამყარო დაიბადოს, მანამდე არის აუცილებელი, რომ სამყაროში ყველა დაბრკოლება უვნებელყოფილი იქნას, იგი მოიხსნას ის დაბრკოლებები, რაც არის და იქ არის ორი სივრცე, შიდა სივრცე და გარე სივრცე. ამ გარე სივრცეში დაბრკოლებებს ვიცით, რომ ავთანდილი ხსნის, ავთანდილი არის ის ადამიანი, რომელიც ორიენტირია ყველაფრისთვის ვეფხისტყაოსანში, რაც კი გარე სამყაროში მდებარეობს. ხოლო რაც შეეხება შიდა სივრცეს, შიდა სივრცის ათვისება, ეს არის ტარიელის მხატვრული ფუნქცია, გამოტყორცნილია ცენტრიდან, მაგრამ გამოქვაბულში ცხოვრები ძალიან ღრმა კავშირს ამყარებს საკუთარ შინაგან სამყაროსთან და ამის გავლით ღმერთთან და მოიპოვებს რაღაცა იდუმლო ცოდნას,
და აი ამ ვერტიკალურ სივრცეს ცენტრი, პერიფერია, ცენტრი, ანუ ინდოეთი გამოქვაბული და ცენტრი ის გადალახავს სულიერი ცხოვრებით, ფიგურალურად და როგორც მითოლოგიურ აზროვნებაში, ასევე ზღაპარში სამყაროს ჰორიზონტალური გადალახვა. ეს არის გმირების კლასის საქმე, ანუ ის რასაც აკეთებს ავთანდილეს არის გმირის საქმე, ხოლო სულიერი ცხოვრებით სამყაროს ვერტიკალური ფიგურალური გადალახვა ეს არის ძალიან ძლიერი მითოლოგიური პერსონაჟის ან გამორჩეული ძალის მქონე კულტის მსახურის საქმე. ნუ მივედით ახლა იქ, სადაც უნდა შევაჯამო ის, რაც დღეს ვილაპარაკე და ვთქვა, რომ მხატვრული ფუნქცია ავთანდილის და ტარიელის იმით განსხვავდება ერთმანეთისგან, რომ ავთანდილის მხატვრული ფუნქცია არის შეასრულოს გმირის საქმე, გადალახოს სამყარო ჰორიზონტალურად, მოხსნას დაბრკოლებები, ხოლო ქურუმის, ანუ ტარიელის საქმე ის არის, რომ გადალახოს სამყარო ვერტიკალურად, თავისი სულიერი ცხოვრებით და აი შიდა სივრცე, რომელშიც ბევრი დაბრკოლება არის, ეს დაბრკოლებებისგან გაათავისუფლოს, ანუ შეძლოს რაღაც ისეთი კონტაქტის დამყარება ღმერთთან, რომელიც აი ამ გამოქვაბულის სივრცის გარეშე მას არ შეუძლია, რასაკვირველია. ესე იგი, საბოლოოდ შეიძლება ვთქვათ, რომ ავთანდილის მხატვრული ფუნქცია არის გმირის ფუნქცია და ტარიელის მხატვრული ფუნქცია არის ქურუმის ფუნქცია და ამიტომ არის, რომ ისინი თავ-თავის სივრცეში რჩებიან და მათი გზები გადაიკვეთება მხოლოდ ქაჯეთის ციხეში, იქ უკვე სადაც გვირაბი გაწმენდილია და უკვე ხიდის სახით გაერთიანებული არის ქაჯეთის ციხის გარე და შიდა სივრცეები. პოემის მთავარ გმირებზე ლაპარაკი დღეს კი დავასრულე, მაგრამ გპირდებით, რომ ყველაზე საინტერესო წინ გველოდება, იმიტომ რომ სხვა დროს უნდა გიამბოთ, როგორ და რაზე დაყრდნობით ახერხებენ ეს გმირები, რომ თავისი მხატვრული ფუნქცია შეასრულონ. და იმას გულისხმობ, რომ რა ინსტრუმენტებს აძლევს ამისთვის მათ შოთა რუსთაველი. და ეს არის ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ თუ ჩვენ არ გვეცოდინება, როგორ ახერხებენ ისინი ერთის გმირის და მეორე ქურუმის ფუნქციის შესრულებას, შეიძლება ეს ყველაფერი, რაზეც დღეს ვილაპარაკე, იყოს ძალიან არადამაჯერებელი და ამას დამაჯერებლობას მატებს სწორედ იმ ინსტრუმენტების განხილვა, რითიც ეს გმირები შეძლებენ, რომ საკუთარი მხატვრული ფუნქცია ვეფხისტყაოსანში შეასრულონ. ახლა ერთი კვირით დაგემშვიდობებით და ისევ ველოდები ქართული ენისა და ლიტერატურის მასწავლებლებისგან გამოხმაურებას. მინდა რომ ჩემი პირადი დიდი მადლობა უთხრა ქალბატონ ნატო მორგოშიას, რომელმაც მომწერა, რომ ის უყურებს ჩემს აი ამ ვეფხისტყაოსნის პოდკასტებს და შემდეგ თავის მოსწავლებთან ერთად განიხილავს იმას, რაზეც მე ვლაპარაკობ. ეს არის ჩემთვის დიდი ბედნიერება, იმიტომ რომ მე არ ვლაპარაკობ მოსწავლებისთვის, სხვა ლოგიკას მივყვები და თვითონ მოსწავლებს, რომლებიც პირველად ეხებიან ახლა მე-10 კლასში ვეფხისტყაოსნის ტექსტს, გაუჭირდებათ ნამდვილად, რომ რაიმე მათთვის სასარგებლო გამოიტანონ იქიდან, რაზეც მე ვლაპარაკობ და ერთადერთი ვისაც შეუძლია, რომ ეს მათთვის გააკეთოს და ვეფხისტყაოსანთან პირველივე შეხება ცოტა კიდე უფრო საინტერესო და უფრო ღრმა გახადოს, ეს არის ქართული ენისა და ლიტერატურის მასწავლებელი და ამიტომ ვარ ქალბატონი ნატოსი ძალიან მადლობელი, რომ ის ამას აკეთებს. რა თქმა უნდა, დაველოდები სხვა მასწავლებლების გამოხმაურებასაც და ყველას ვუპასუხებ, კითხვებსაც ვუპასუხებ, მოსაზრებებსაც გავიზიარებ ან არ გავიზიარებ და დღეისათვის მგონი ამით დავასრულებ ნამდვილად. დაგიტოვებთ ტრადიციულ თხოვნას, რომ გამოიწეროთ ჩვენი ზღარბის არხი და კიდევ და კიდევ დიდი მადლობა, რომ ჩემთან ერთად ხართ.